Дарио радио, мудам карги дария. Сагамшидобиса. Дарио радиос მეგობრებო, ჩვენ უსმენელი მაყურებლებო და დღეს განსაკუთრებული სტუმარი ყავს ბატონი იონ გაგოშიძე. ბატონო იონ, გამარჯობა. გაგემარჯოს. ხო, თაი ჩემი მიზანი პირადად ეს არის, რომ თქვენ მოგცეთ საშუალება მოყვეთ თქვენი ცხოვრების შესახებ, თქვენი ბიოგრაფიის შესახებ, იმიტომ რომ ეს არ არის ერთი კაცის ცხოვრება, ეს არის მთელი ჩვენი მეოცე საუკუნის და უკვე მოცდამეერთე საუკუნის, ფაქტიურად ორ საუკუნეს მოიცავს მთელი ჩვენი ქვეყნის ისტორია და რეალური ის კატაკლიზმები, რაც ჩვენ თავს დატრიალდა. დავიწყოთ იმითი, ალბათ, აი მოყვეთ ქრონოლოგიურად რა ოჯახში, რა გარემოში დაიბადეთ და იმის წინ კიდე წინაპრები ცოტათი, იმიტომ რომ ეს არის საქართველოს, მე მგონი, ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი და ძალიან მნიშვნელოვანი ხალხი. დაიწყო გაგოშიძეების ოჯახი, მაშინ და რა წარმოადგენდა ეს? აი, სწორედ იმის ბრალია, რომ ეგეთ ოჯახში გავიზარდე, მე დღეს არ შემიძლია, რომ უკრაინაზე ორი სიტყვა არ ავთქვა რა. ცხადია და თქვენი ნება. აი, გული გახეთქვაზეა პირდაპირ. დაიწყო, აი, ნამდვილი გენოციდი მიდის ახლა. მეტი არაფერი არ შეუძლია პუტინს, გარდა იმისა, რომ მოსკოს უკრაინელი ხალხი. და ახლა ნუ რა ვიცი, ევროპისა და ამერიკის იმედი მაქვს, რომ მაინც მოიფიქრებენ და რაღაც დახმარებას გაუწევენ სანამდროა. უკრაინა არ დამარცხდება არავითარ შემთხვევაში, მაგრამ თუ გაწყდა ქვეყანა და თუ დაინგრა ქვეყანა, კი არ შედება რა ხალხი, საშინელება ხდება, საშინელება. თუმცა დაგეძახმეთ, რომ არაჩვეულებრივი გმირობა გვაჩვენეს და აი პირდაპირ შიშველი ხელებით დგანან ბოლომდე არ თმობენ. ეგრე, რო ხალხთვა შიშველი ხელებით არ არის, ხალხი კი შიშველი ხელებით არის, მაგრამ ჯარი კარგად არის შეერაღებული. მაგრამ თვითონ პუტინი აი იმ ეპოქიდან მოვიდა, სადაც მე დავიბადე. ზუსტად. ჩარჩენილია, ეგ ჩარჩენილია ცუდი მოწაფესავით. ხო. ნუ დავიბადე მე 1935 წელს თბილისში ყაზბეგის ქუჩაზე იმ სახლში და იმ ოთახში, სადაც დედაჩემიც დაიბადა 1908 წელს. საბჭოთა კავშირი მაშინ ახორციელებდა ეგრეთ წოდებულ კულტურულ რევოლუციას უკვე, ძირითადად მიდგნენ მოაზროვნე ხალხს, აი ეს 30-იან წლებში. და იმიტომ რომ ყველაზე ძნელი და დასამონებელი არის კაცი, რომელიც აზროვნებს. თეთრმა ჩემმა მასწავლებელმა სკოლის მასწავლებელმა თქვა, კაცი ჯერ გატუტუცდება და მერე ნამუს დაკარგავსო, იმიტომ რომ ისინი ყველა ნამუს დაკარგულები არიან, მაგრამ ჯერ გატუტუცებულებიც. და მოაზროვნე ადამიანი არ შეიძლება იქცეოდეს ისე, როგორც იქცეოდა სტალინი და როგორც იქცეოდა ჰიტლერი და როგორც იქცეოდა დღეს პუტინი. ბედმა მარგუნა, ასე ვთქვათ, გაჩენა ისეთ ოჯახში, სადაც როიტყვა ტრადიციული, იმიტომ რომ ორივე ხაზი, დედის ხაზი და თას მამის ხაზიდანაც წერაკითხვის ცოდნეების ოჯახში დავიბადე. ორივე გვარი გაგოშიძე მე გახლა ვართ და ტიფშიძე დედაჩემი იყო. ესე იგი, გაგოშიძეებიცა და ტიფშიძეებიც ის შტო, რომლის ასე თქვა შვილი მე გახლა ვარ, სამდელოება ის ხაზი იყო. სულ ნუ ყოველ შემთხვევაში ნამდვილად ვიცით, რომ მე-17 საუკუნიდან სამდელოება ეკლესიასთან იყო დაკავშირებული ეს გვარი. და მაგრამ ჩემი ორივე პაპა, ბაბუა და პაპა, მამაჩების მამას ვეძახდი ბაბუას და დედაჩების მამას პაპას, ორივე რუსეთის იმპერიაში
ოფიცრები იყვნენ. და ეს ოფიცრები ხო იცით, მაშინ იმ დროს აუცილებლად აზნაური უნდა ყოფილიყო, მაგრამ სასულიერო სემინარიის კურსდამთავრებულებს უფლება ჰქონდათ ჩაებარებინათ გამოცდები სამხედრო სასწავლებელში, აკადემიაში, სამხედრო აკადემიაში და ოფიცრები გამოსულიყვნენ იქიდან. და ესე ამათი რატომღაც შემთხვევით არის თუ რაღაცა, ორივე ეგრე მოიქცა. პაპაჩემიცა და ბაბუაჩემიც ოფიცრები გახდნენ. ორივე იყო მონაწილე იაპონიის ომის, მერე პირველი მსოფლიო ომის, მერე იმსახურეს დამოუკიდებელ საქართველოში, შემდეგ გავიდნენ პენსიაში. და უკვე საბჭოთა საქართველოში დაიხოცნენ ორივე. ბაბუაჩემის მეორე ერთ-ერთი ძმა, ორი ძმა ყავდა, უფროსი და უმცროსი და ორივე სამღვდელოებაში ინსტრუქტორები იყვნენ. ერთი ბოლომდე დარჩა ბლად სიკვდილამდე და მე ერთი კიდევ თავის დროზე ის ახალაღდგენილი ოკეპეა მიღებული ქართული ეკლესია საპატრიარქოს დივანი იყო. მერე გაპარსეს ძალი მერე ისტორიკოსი გახდა. ეს ერთი. დედაჩემის ხაზით ტიპშიძეები, ეს დიდი ოჯახი იყო, ერთადერთი ოჯახი, რომელიც ქართლში ცხოვრობდა, უფრო გადმოსული იყვნენ იმერეთიდან. 1810 წელს გადმოვიდნენ დავარძეთიდან, ეს ჭიათურასთან არის, დავარძეთიდან დირფში. და უკვე აი აქედან დარჩნენ და იმათი შთამომავლები იყვნენ. პაპაჩემს ყავდა სამი ძმა, ესე 4 ძმა იყო და 8 და. უდლის ოჯახში, საღოლაშენია სოფელში, იქ დაიბადა, ხა პაპაჩემის წვერში დაიბადა, მაგრამ 1873 წელს გადმოვიდა საღოლაშენში. ეს ძალიან წარმატებული ოჯახი იყო საზოგადოება, იმიტომ რომ უფროსი ძმა გიგა ტიფშიძე იყო ილია ჭავჭავაძის გაზეთის ივერიის რედაქტორი ხო ეცნობა იმ რედაქტორი. უფროსი მეორე ძმა ალექსანდრე ტიფშიძე, რომელიც წერდა წიგნებს ფრონელის ფსევდონიმით ალექსანდრე ფრონელი კი იყო ილია ჭავჭავაძის პირველი ბიოგრაფი, ისტორიკოსი და მთელი რიგი ნაშრომების ავტორი, რომელსაც დღეს არათუ არ დაუკარგია თავისი ასე თქვა მნიშვნელობა, არამედ განსაკუთრებული მნიშვნელობა მიიღეს დღესაც. იმიტომ რომ მის ნაშრომებში ჩანს, როგორ იქცეოდა რუსეთი, როდესაც საქართველოში შემოვიდა. მოწესრიგებულ ქვეყანაში საკუთარ სამართალი არსებობდა, აი როგორი სასამართლო მოიტანეს რუსებმა. ეს ყველაფერი არის აღწერილი მის წიგნებში, რომლებიც დაიბეჭდა ნიკოლოზის დროს, ხადია. იმიტომ რომ თვითონ გარდაიცვალა ეს ალექსანდრე 1916 წელს. როდესაც ბრესტის ზავი დადო იმან ლერინმა გერმანელებთან, ნუ ფაქტიურად ანტანტას გერმანიას დაუტყო, ხო? ამ დროს თურქეთი იყო მოწინააღმდეგე ამათი, მაგრამ რუსის ჯარი არის ძალიან ღრმად იყო თურქეთში შესული. თუ მაშინ თურქეთი არ ერქვა, ოსმალეთი ერქვა. ოსმალეთში ღრმად იყო შესული, მაგრამ ზავის შემდეგ დაიძრა ეს ჯარი და წამოვიდა. იქიდან წარმოგიდგენიათ, ამოდენა შეერაყებული არმია რუსული არეულობის დროს, რუსულმა არმიამ გადაიარა საქართველოს. გადაიარა საქართველოს, სახში მიდი ბრუნდებოდა. იმას მოყვა ოსმალთა ჯარი, რომელიც შემოვიდნენ და მოადგნენ ახალციხე, აიღეს, ბათუმს მიადგნენ და ამ დროს ძალიან გაუჭირდა საქართველოში ხელისუფლება არისო. ჯერ კიდევ დამოუკიდებლობა არ იყო, ჯარი საიდან ეყოლებოდა. ისე ხო და ამიტომ მიმართეს გერმანელებს.
გერმანელები ხო თურქებთან ერთად იყვნენ, ოსმალებთან ერთად. ხო, რომ გაეჩერებინათ. და შემოუშვეს გერმანული გერმანელები საქართველოსში. Ну, გერმანელები მშვიდობიანად შემოვიდნენ დაზავებულები და თურქები გააჩერეს. ესე იგი გადარჩა საქართველო. იმ მომენტში კი. ტელეკავკასია, ტელეკავკასია გადარჩა. ამ დროს თურქულ ოკუპაციას, ოსმალურ ოკუპაციას გადარჩა. Да, и скорее машина не гадагемули ეს ფოტო. Ექსპლუატი, ხო? Ქართველი და ქართველი ოფიცრობა და გერმანელი ოფიცრები ერთად ექსპლუატზე. მერე დამოუკიდებელ საქართველოს ჯარში მსახურობდნენ ორი ბაბუაცა და პაპაც. Да, არ უნდა დაგვაიწყოს, რომ ქართველა ჯარმა სამჯერ დაამარცხა რუსეთის ჯარი საქართველოში, აფხაზეთში, საიგილოშიც, მოკლედ და ბოლოს და ბოლოს არც კოჯორთან იყვნენ დამარცხებულები. თავგანვე დაწეულიყო, სხვანაირად გაგრძელდებოდა ის. შეიძლებოდა გაგრძელებულიყო სხვანაირად. მაგრამ იმ დროსაც გვიგანა ევროპა. ნამდვილად. ეს ჩვენი ბედია მუდმივია ესეთი, რომ ჩვენით მარტო. ხო და და ხელისუფლებაც იმისი და აი დამოუკიდებელი საქართველოს ჯარი ცოტა პატივში არ ყავდათ. არ ყავდათ. არ ყავდათ. გვარდია ყავდათ უფრო პატივში. გვარდია პარტიული ეკვილი სამხედრო შენაერთი იყო. ჯარი იყო რეგულარული ჯარი და ძალიან ძლიერი, იმიტომ რომ თელი ქართველი აზდაურობა საერთოდ ხოსულ სამხედრო სამსახურში იყო და საუკეთესო ოფიცრები იყვნენ. ამდენი კარგი ოფიცერი გამოცდილი როგორც ქართულ ჯარს ყავდა ძალიან ძლიერი ოფიცერი იყო იმიტომ. აი ესეთი ხო. Ну, მერე ну, папа чей майк სამხედრო იყო მიახდე გენერლობას. ბოლოს გენერლად გავიდა უკვე პენსიაში. Сюда пенсияში დაანება თავი, მაგრამ პენსია გულია იმას. უკვე საბჭოთა კავშირში იყო და ბაბუაჩევი მეორე артиლერისტი იყო ის კაპიტნის წოდებით. წოდებით დაამთავრა. ხო. პაპაჩემი იმას ალექსანდრე ფრონელს, ალექსანდრეს ოჯახი არ ყოლია და პაპაჩების ოჯახში ცხოვრობდა, ასე თქვა. ხო, ერთმანძმები. ხო. ხო და მის სახელზე იყო აშენებული სახლი, როგორც ის დავიბადე და რომელიც ახლა ჩვენი საკუთრება, ასე თქვა. არა, ის სახლი დაინგრა. ახალი სახლი და იქ არაც არის. საღოლაშეში, სოფელში სახლი მის სახელზე იყო აგებული და სწორედ იუბილე რო გადაუხადეს 100 წლის იუბილე ალექსანდრე ფრონელს, ის ფოტოც არის 10-დან ომამდე, ესე იგი რამდენიმე წლის განმავლობაში ბაქოში ცხოვრობდა და ის ნავთობის ის იყო ბუმი მაშინ, ნავთობის არ ვიცი გული ძალიან დიდ წილს ბაქოში აზერბაიჯანში მოიპოვებდნენ, მაგრამ აზერბაიჯანი არ ერქვა იმას. არა ხო. აზერბაიჯანის სტალინის გამოგონილი სახელია. ხო. ეს კიდე სხვა ისტორიაა. და იქ ცხოვრობდა, ესე იგი საინტერესო ცხოვრება ჰქონდა. ირანში, ირანის რევოლუციაში იღებდა მონაწილეობას სათარხანის მხარეზე. საინტერესო. იმისი артиლერიის უფროსი იყო და ერთად აიღეს ის მხარე და ესე შემდეგ. ვარა საინტერესოა ძალიან. საინტერესო ისტორია ქონდა. აი ესეთი, მაგრამ პაპას, ესე იგი დედის მამას და დინედაჩები იყო, გურული ქალი იყო, სკოლის მასწავლებელი, დაწყებითი სკოლის, ქართულის, რუსულისა და მათემატიკას ასწავლიდა. ის სასაზღაჩები განძდელი იყო, დედაჩები მამაჩები სახურავდა და ის ხელში ვიყავი. მაგათ დიდი ესეთი გაჭირება გადახდა, იმიტომ რომ უფროსი ვაჟი ალე ისა გაიოს ხიჩიძე, რომელმაც
университеты დაამთავრა გერმანიაში, იქვე სადოქტორო დაიცვა და მერე პროფესორად იყო თბილისის უნივერსიტეტში და ახალგაზრდა უნივერსიტეტში და მერე სასოფლო სამეურნეო ინსტიტუტში რომ გაიხსნა იქაც. 27 წელში დააპატიმრეს და დახვრიტეს. ო, გასაკვირი არ არის. Да, из чеми бавшоба гавида сул айфонзе миси богонебс. Ме титон из бизачеви 2 წლის ვიყავი, როდესაც დახვეტეს, ის მე არ მაგრამ. Мамаки бавшо, თუმცა ის 1 წელიწადში გადაიცვალა მაგას. Майкс. Ебанай, ხა, ძიოლიონ, ესე იგი თქვენ უკვე დაიბადეთ უკვე საბჭოთა კავშირი ძვინვარებდა ფაქტიურად და ნამდვილად. Хо да. Маграм ай хогеунებით ჩემთან იწოდენ ვის თქონდა საქმე. Сватачолес ро დააპატიმრეს ის мамаჩემ იმიტომ დასახდა მაგსახში მე კი დედაჩემმა იქიმშობიარა მაგრამ მე სხვადასხვა სხვაგან ცხოვრობდა და მა როდესაც დააპატიმრეს ბიძაჩები გადმოვიდა მან იმიტომ რომ სურვარცა ერთია თელებიდან და დასახდა იმათთან ერთი ოთახი მაინც ჩამოართვეს იმ სახლში და რუსი ჩეკისტი შემოასახლეს თავისი იმითი ცოლითა და ქალიშვილით. ქალიშვილით. საინტერესო ხალხი იყო ძალიან, ის პოლკოვნიკი იყო, სასაფურო რაზმს ხელმძღვანელობდა, მეტაურობდა თეთრწყაროში. აღმულახში. აღმულახში. აღმულახი ერქვა მასში. მერე თეთრწყარო დაარქვეს. იქ რაზმიდან ცოლი და ქალიშვილი ცხოვრობდნენ ჩვენ სახლში, ცალკე შესასვლელი ჰქონდა თიბათ ისე მოწყობილი, რომ მაგრამ კარი გადიოდა პირდაპირ ჩვენ სასადილო ოთახში და ნუ იქ კარადაკი მიადგეს, მაგრამ ის მოდა ალბათ ხმა ჩვენგან. ზედამხედველები ყავდა. მაგრამ ოთახი, რომელშიც ცხოვრობდა, რომელსაც გაიოზის სახელი ერქვა, ის იყო ბიბლიოთეკა, იქ იყო წიგნები. ჩემი საყვარელი ადგილი ეგ იყო. ძალიან ადრე ალბათ დიდაჩების დამსახურება, ძალიან ადრე დაიწყე კითხვა. 5 წლისა უკვე კითხულობდი ქართულად და მე რუსულიც ვისწავლე. საინტერესო იყო, ზარიავოსტოკა გამოდიოდა ეგეთი გაზეთი. ზარიავოსტოკა, ხო. ზარიავოსტოკა და ქვეშ ქართულად ეწერა ზარიავოსტოკა. ხო. მე წავიკითხე, ვიცოდი რომ ესა და ის ერთ და იგივეა და დავიწყე რუსული გაშიქვა. ოდა ნუ ზურაია, ზარია აქ 5-ია, იქ 400-ა ზარია. ეგ ვერ გავიგერა, ვიკითხე ესა და წამიხსნეს, ნუ ეგ საკმარისი იყო, მე სულ გავშიქვე რუსული. მე მიყევით ხო. მე დავიწყე კითხვას. ისე რომ 6 წლისამ და 7 წლისა 8 წლისას ვიყავდა სკოლაში ხალხი რუსა. მაგრამ და თაგანია ომის დროა უკვე თქვენ სკოლაში სახო. ო ხო, საკუთელი ომის დრო. საბავშვო ბაღში ვიყავი, როდესაც ომი დაიწყო. აჰა. ის სურათებიც გქონდა სახში, რომ გადაღებულიც იყო ფეხშის ველი და უყავდა დედაჩემს. კარგია ხო ეს ფეხშის ველასია გული. კარგია ხო. ხო, ქალაქში როგორია ფეხშის ველასია გული? ხო და 42 წელს შევედი სკოლაში. დედაჩება მიმიყვანა, გამოცდით მიმიღე სკოლაში. მიმიყვანა დაგვიანებით და საერთოდ ამბობდა რომ ბავშვებიო ისა პირველ სექტემბერსო არ უნდა იწყებდეს სწავლასო ცხელა, უნდა პირველ ოქტომბერს დაიწყონო. დაიწყონო. ხო. 7 წელს ვიყავი, მაგრამ არ ვიყავი 8 წელსა. ამიტომ მიღება არ შეიძლებოდა ჩემი სკოლაში, მიმიყვანა პირველ ოქტომბერს. სკოლა იყო ერთი მესამე სახლი იყო ჩვენი ბარნოვის ქუჩაზე იყო და ჩვენ ყაზბეგის ქუჩაზე ვცხოვრობთ 27 ნომერში, 39 იყო და 41 ორი სახლი და მე ბარნოვის ქუჩაზე გადაღმა, პირდაპირ გზის გადაღმა იყო ჩვენი სკოლა. მიმიყვანა ეს კარგად. ძალიან შევედი დირექტ მისი ორია. საული სალისა სასაულო ნაწილისგან გამგესთან დამსვა
Айо, арсебилео, теракит хатицисо, математика цицисо, исо, рагавакетебило царсио, да? Имана, его гамонцата. Когда Мишала цигни, абаца кидхео, да у кидхе, миамбе, уамбе, мере, рагацага, арифметика цгамо кидха, рагацебе, да чамрицхес. Ну, мы вот хекласам, да, халияра фермисавлия. Маграм, залия бевш кидхуло, цигрец. Это залез срабат, кит-холод. Если я очень большой бомбаграм, чем и гансак утребули роли, а чем сансерпат, чем у Алибебаши из Луахтина, чем из школы с массавлебле. А рад, что улебрю массавлебле, правда, школа. Я не заинтересую. А рад, что улебрю. Хавела массавлебле, видите, массавлебле, да, хавела. Даба де булики икнан укое, диголозе трус бадра. Чаму калибе дуле би икнан, адамияне бат укое. Каце бат, да, калибе бат, рацекмен. Сор друс. Революциянте, революциянте. Рогурцам да агино эстера, арико гайфекан, рацекуле лия маграм. Майнц. Рагаца гирсебис элементеби шенарчуне були иго, майнц. Эти махинджи рад самчота гавшири иго аркопит. Сиэлэн, раэрква тхуэ школас, эс вашта школа иго, маши... Ара-ара-ар, эртат, гогоэби да бичэби эртат икуна, джерхиде, мэгоэртат чавилицхэ. Иго, исан, метфрамете школа, метфрамете школа. Хо, мэре метфрамете школа да, оздамэхуте школа, гаэртианэс. Если не урекла, что когда вы дичьем, видите, видите, как то есть, не швиде, да, не эксесколаши, да, гогоеби, не хуте, да, не эксесколаши. Хо, не хуте, ара, не хуте, поклад, не швиде вашта скола, да, не эксе вашта скола, его ими сибем квидре, не трабете, да, вот там не хуте сколебис, да, не хуте, да, не эксе, калта сколеби, калта сколеби, гакуэс. Первый каши выходит гого и да бича бьетат. Сайтересуется психологиура, тебя сайтересуа. Эс берегал кое-что, не ур, маграм. Эс бабше би, а так вы как говорите, твоет. Там чита, болунде, болунде. Да, эс амхарого ба туда тимашига мой хатеру, да куртиле ба арбок, да че че шолис. Эртишер кое-что гого. Фактура, на те самые батули ди тер твоет. Если говорить. Ой, говорю, говорю. Хо. Меоре класси там, ну, примарто бичет, говорит. Да, да вам таврет, бичет, ма тертвет. Хо, че, тертвети класси, да вам таврет. Тертвети, да вам таврет, тертат. Ну, сколаши. Эрта дерти ишанин кода, месертут, хутия, нина, схвада утверия, арабе. Сиэр, рами да китхот, ай. Ес периоди, როდესაც აი ეს ყველაფერი დაწყებული 30-იან წლებიდან და შემდეგ სანამ თქვენ უკვე ზასულასაკამდე მიხვდით. ფაქტობრივად აი სტალინის სიცოცხლის განმავლობაში როგორ მოახერხეთ აი თქვენ ოჯახმა, ჩემი ოჯახიც ვესავით თქვენს გავსი აი ეს რაღაცნაირად როგორ მოახერხა ამ ხალხმა ღირსების შენარჩუნება და ისე გავლა რაღაცნაირად აი პერიოდის რო არ დაკარგა თავისი თავი და შულები გაძევდა. Აი ალბათ ძალიან რთული Ти ход баграхой, а мы дома богу, масса улевели бадзали, а хелише утхо самаш. Цак бераши, ай, ту богоне вепсрут, ай, китхав, вигаца здавро, моги хой бият, чем их не схалки укой залиан, цота дарча, маграм. Индрос, перзя элемде класс, да, вигаца, ай, мама да деда, да патибрем були бавшеби, чекуречу, та наці по магістаневі. Мауне були шулеби. Халхіс требіс, халхіс требіс, оджахи, оджахи шулеяву. Еге тирамеда. Чве там, згавсі араперю, арасоде саркопіла, да аравітар гасваєм. Хуті бавшу ігору, посад мама дахлет елекавда. Орсвавда, дедазда мамац, гада сахле були, бебєвтанізде воде. Да, а мы ведро четан вест алота идроидели премьер-министры швили. А равитари гасхой барай, а рикуа бавшеп шуэ. Катш, верши амчне, вера сотес.
Тело, нет, твоя школа, его гансаку требовали, тут тело сакартулоши есть. Ара, тело сакартулоши, я говорю, нам вилатари. Осугало, твоя школа, агмучта, эти чбупи его. Чего, твоя хелши, да и хоца. Там Азахашули гадает, что математика смастала, да, вот, вихавит, первый класс. Мешвидеши гадает, что ла. Мере Давид Паркадзе гадает, что ла. Авторы миссии, картули, сахарзуаны лоса, рождают вас, а вы не миссии, эти авторы. Это учрауле, я хочу сказать, что это не то, что я хочу. Рошева Дару, а я хавадарам, я гисмен, я там пикроди. Чем из школы Агарико, я гет? Миарам, я гет, я гет. Чел, если беру обтавреди, боло шебуиде нахалгаздеби, школаш, ахлебара. Сватешорис, и сахлебис мере, ай амзуэлебис гвердитро игнен. Когда это? Исеро, каргахан шейнар чуна амскола, киде влесети, агвей мешвиде ваште эрква. Мере гого эфта гаэрти, алиси се упан, оритли шемдек да, Сколаши, а вот висохла, ну, с Белджем Митком, все такие, да, говорю, мы уже пехот, петанат, чем сколаши, о, чем сахши, о, эти культи, Иван Джавахишвили. Иван Джавахишвили, о, первый ректор, первый ара. Баграм, деда чем, да, мама чем, русало, да, ну, не остачи. Индрос, Иван Джавахишвили. Его ректор. Первый ректор, Иван Джавахишвили. Первый ара, ректор, о, Иван Джавахишвили. Если не дать себе мия модеру, гавили до того, когда лепс некроводит, то сухна, дивец, ручаю, не доходил. Гасуэ не бать, алия каргат махсус, Иван Иругарда и Цолак. Эс ромели цалий, робот, дзеву, ту, ту, ахсу. Орвоза ехти цели, орвоза ехти цели, орвоза ехти цели, казахули. О, да, машину я мочери сурати газети дали, чавиде карадаш, чавдги. Да, если ты уже гал, тебе ты вообще, да, разведка. Сигнит Сабатур, вот сюда цель, бывал историкос. Да, историкос из истории факультета Чава, а это? Историкос сюда бидло, да, магра мере, нагаца, боло классе, пши, залия, бисе, ты каминел, да, я сурвил. Или то, камит отца залия, если чем не сауарели, дарги, да, математика. Залия мунцодес. Математику лават себе. Ахла, если травахи троит, ой, а муцанар копилару аргабе амумес. Сайдан сайдерс, о гамуцтазе. Боло класси, мой дак, что это масса улебели, схва, ахали, ой, да, залия нудуда, и мастро, ахага, да, цифу, залия. Залия нудуда, ручен, Каргача выбарена с хадия, миссит. Первый какой-то, первый классивый говорит, миссит, и вот только инспекторат ушел, так, Алакис, да, на матебит, сад, мог бы, массовый вот, туда, мог бы, да, что это, машин медали, вообще мог бы, сахар, типа, гамотис, амоцадеби. Да, и сами говорят, брунути, схаулеб, да, и амоцадеби. Аймаз гуа макете беде да, ове лору вира сакутру гуазле да, танатисе рва из мокода, схвата схва амуцана, да исе ари гем дару, ац шен цин,
არ შეგვერდით ერთნაირად, გვერდით მოგეც ერთნაირად არ აკონდათ არასდროს და არ წინდა უკან ჯდომარებს. ვერ გადაიწევ, ვერ დაგეხმარებოდა, ვერა. რო გადაეწერა. ხო და იყო ბრუნეთის შეული, ნუ ახლა რაც არის, ახლა მაგის ახსნა. ყველაზე რთული რაც კი შეიძლება იყოს სკოლის ასაკში.